Rati Ionatamishvili pasqvebs ჩვენს კითხვებს. Მოგესალმებით რატი გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. Ჩვენ ორი დღეა ვაკვირდებით განცხადებებს დეოლიგარქიზაციის კანონ პროექტთან დაკავშირებით, ვენეციის კომისიის მისამართი გაკეთებულ განცხადებებს. Ნახეთ ურთიერთ გამომრიცხავი განცხადებები. Რა დასკვნის გაკეთების საშუალებას გაძლევთ ეს სურათი, როდესაც ერთი მხრივ საუბარი არის რომ საქართველომ და გააგზავნოს ვენეციის კომისიაში შეფასებისთვის კანონი, კანონ პროექტი მეორეს მხრივ კეთდება განცხადება რომ უკრაინამ გამოიწვია ეს კანონ პროექტი და მესამე მხრივ ჩვენ უკვე ქრონიკა მოიპოვა მის შესახებ პასუხი ევროსაბჭოდან რომ კანონ პროექტზე მუშაობა გრძელდება შეფასება გრძელდება და ასეთი განსხვავებული სურათი მიიღეთ აი დასკვნა როგორია ხელისუფლების მხრიდან დიახ მოგესალმებით ხალბატონო თია პირველ რიგში მინდა გიორგობა მიულოცო თქვენს მაყურებელს და თქვენს კოლექტივში განსაკუთრებით ყველას ვისაც გიორგი ხქვია ეხლა რაც შეეხება თქვენს აი ძალიან საინტერესო კითხვას მოგეხსენებათ პირველი განცდა რაც არის ეს არის უცნაურობა იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დიდი პასუხისგებლობით ვეკიდებით ნებისმიერ განცხადებას და ნებისმიერი განცხადების უკან რასაკვირველია კონკრეტული ლოგიკა დგას და როდესაც ერთის მხრივ კეთდება განცხადება რომ უკრაინამ გამოიწვია და მეორეს მხრივ ვიგებთ რომ სინამდვილეში ვენეციის კომისია აგრძელებს მუშაობას თუმცა არ იცის საბოლოო დასკვნა როდის იქნება მზად ცხადია მინიმუმ ეს ძალიან უხერხულია შესაბამისად ეს კითხვები პირველ რიგში ჩდება ჩვენ საზოგადოებაში ამიტომ ჩვენი ვალდებულება არის რომ დავეხმაროთ საზოგადოებას რომ მაქსიმალურად ინფორმირებული იყოს მივაწოდოთ სწორი ინფორმაცია და შესაბამისად ვინც ესეთ ურთიერთ გამომრიცხავ განცხადებებს აკეთებს ალბათ უპრიანი იქნება რომ მათაც საზოგადოების წინაშე განმარტონ რას ეფუძნებოდა მათი ინფორმაცია თუ ეს იყო მცდარი ინფორმაცია მაშინ ვისგან და რატომ იყო მიწოდებული მისტარი ინფორმაცია სხვა შემთხვევაში ფიქრობ რომ კითხვის ნიშნები კიდევ უფრო მეტად გაღრმავდება რისი სურვილი არც ერთ ჩვენთანგანს არ გვაქვს შესაბამისად ხადია ჩვენ ერთი დღის მანძილზე იმდენად რადიკალურად განსხვავებული განცხადებები მოვისმინეთ ამასთან დაკავშირებით რომ ამაზე საუბარი ფიქრობ რომ ჩვენის მხრიდან არა რასაკვირველია ვინც ხელი შეუწყო რომ ეს უცნაურობა გაჩენილიყო ჩვენს დღის წესრიგში მათი მხრიდან ერთის მხრივ ძალიან უხერხულია და ამიტომ საჭირო არის დამატებითი განმარტებების გაკეთება და საქართველოს ხელისუფლების პოზიცია ზოგადად გასაგებია რომ გაცხადებულია რომ ეს არის უკრაინული კანონის კოპირება და ამიტომაც საქართველოს ელის ვენეციის კომისიის შეფასებას მაგრამ თუ არ ვწდებით ამდენად მემახსოვს ოლივერ ვარჰეი მათ გამოთქვა ეს მოსაზრება რომ ხომ არ არის უმჯობესი რომ პროექტი გადაიგზავნოს ვენეციის კომისიაში და მისი შეფასება მოხდეს. თუმცა საქართველოს ხელისუფლებამ რამდენჯერმე განაცხადა, რომ ეს არის კოპირებული კანონპროექტი. Არის თუ არა გეგმაში, რომ ეს ნაბიჯი მაინც გადადგას საქართველო? Ce არის ფიქრობთ ჩვენი პოზიცია ნებისმიერ დროს და ეტაპზე იყო საკმაოდ არგუმენტირებული და ობიექტური კრიტერიუმებით გაჯერებული რას გულისხმობ როდესაც ჩვენ სწორებ ავიღეთ უკრაინულ მოდელზე ცხადია ეს მხოლოდ იმიტომ არ მომხდარა რომ ეს კანონი იყო შემუშავებული უკრაინაში და სხვაგან პერსპექტივა თქვა პრეცედენტები ამისი არ ყოფილა თუმცა ესეც იქნებოდა ერთ-ერთი საკმაოდ წონადი არგუმენტი არამედ მთავარი მიზანი ამ შემთხვევაში იყო ის რომ ეს კანონი მოწონებული იყო ევროპის საბჭოს მხრიდან ჩვენ ევროპელი ლიდერების მხრიდან დადებითი შეფასებები ჰქონდა ამ კანონთან დაკავშირებით მოსმენილი და ყველაზე მნიშვნელოვანი იყო როდესაც ამ ქვეყანას ახალ ეტაპზე გადაყვანა მოხდა ევროინტეგრაციის გზაზე უკრაინის შემთხვევაში ამ კანონის აღსრულებაზე იქნა მითითება გაკეთებული საქართველოსა და მოლდოვას შემთხვევაში კი მის შემუშავებაზე შესაბამისად ეს არჩევანი ცხადია იყოს სწორი რაც შეეხება გადაგზავნის საკითხს ვენეციის კომისიაში ცხადია არანაირი პრობლემა არც გაგზავნა არ არის და არც არ გაგზავნა არ არის და ჩვენ ამისი არერთი გამოცდილება გვაქვს თუ მის გამოცდილებაც გვაქვს როდესაც ერთმანეთის გამომრიცხავი შეფასებები ხდებოდა იგივე თქვა ვენეციის კომისიის ექსპერტთა ჯგუფის მხრიდან ყველაზე მარტივი ესეთი საკითხი რომ გავიხსენო მაგალითად ჩვენ გვახსოვს რეკომენდაცია როდესაც კვალიფიციური უმრავლესობის მექანიზმის გამოყენება პარლამენტის დონეზე დემოკრატიისთვის შეუსაბამო ფორმატი იყო მიჩნეული და ეს მკაფიოდ ეწერა მათ ერთ-ერთ დასკვნაში და შემდეგ
apelireba chteboda cualificiuri umravlesobit archevaze sakartvelos parlamentis khvidan tanamdebobis pirebis rogorits ikneboda es magalitad ceskos tavshdomaris shesabamisad miuchedavat amisa chven aktivurat tanamshomlot da am protseshits vagzelebt tkvan tanamshomloba sakartvelos parlamentis tavshdomaris sakhelit aseve gagzavnilia rogorts martsajulebis reformastan dakavshirebuli sakitkhebi da is iniciativebi romelis sakartvelos parlamentma vazets ukve mushaoba proaktivulad daiqveba choris plenaruri sessiis formatebshi aseve საარჩევნო კანონიდან გამომდინარე ის რეფორმები რაც შემუშავებული ჰქონდა. Აქ ჩვენ დაველოდეთ ცხადია უკრაინულ მოდელზე პასუხს, ვინაიდან ეს კანონები თავისი პრინციპით, შინაარსით, ფორმულირებით არის ერთმანეთის ანალოგი და შეუსაბამოა, რაც ერთ სივრცეში შეიძლება იყოს კარგი, მეორე სივრცეში უარყოფითი იყოს. Ამიტომ ეს პოზიცია ჰქონდა. Ეხლა რა შეიცვალა ჩვენთვის? Ცხადია ჩვენ ვინაიდან ესეთი უცნაურობა და მინიმუმ უხერხულობა შეიქმნა. Ანუ ახსნა არ აგავთ პასუხი არ აგავთ. Კეთდება მაგალითად მაინც და მაინც აქცენტი იმაზე, რომ უშუალოდ ამ კანონპროექტზე ესე მოხდეს, ასე ვთქვათ, ანუ რადგანაც ევროკავშირის წარმომადგენლობის რეკომენდაცია იყო ასეთი, რადგანაც ამერიკის ელჩის განცხადებულობის. ჩვენ გვაქვს ვალდებულება. დიახ, ჩვენ გვაქვს ვალდებულება, რომ გავერკვიოთ და ჩვენი საზოგადოების ინფორმირებას უზრუნველყოთ, თუ რამ გამოიწვია ესეთი ურთიერთგამომრიცხავი განცხადებების გაკეთება. Ამისი ვალდებულება გაგვაჩინეთ ჩვენ და ამ ვალდებულებას განვახორციელებთ რასაკვირველია. Თვითონ პასუხი თუ რატომ მოხდა ესე ცხადია, პირველ რიგში იმ ადამიანებს უნდა ჰქონდეთ, ვინც ესეთი ურთიერთგამომრიცხავი განცხადებები გააკეთეს, რომ რას დაეყრნენ, რატომ მოხდა ამის განცხადება, რის საფუძველზე მოხდა ამ კონკრეტული პოზიციების დაფიქსირება, რომელიც შემდეგ აღმოჩნდა, რომ როგორც ჩანს არ იყო შესაბამისი რეალობასთან. ამიტომ ცხადია იმის ვალდებულება, რომ განმარტონ ეს რატომ მოხდა, აქვთ მათ, მაგრამ ჩვენ აუცილებლად ამას გავარკვევთ და ჩვენ საზოგადოებასაც ინფორმირებით უზრუნველყოფთ. რაც შეეხება გაგზავნას აესმიდა თქვენის ნებართვით დავამთავრო, მას შემდეგაც უკვე ჩვენ გავარკვევთ ამ საკითხებს, რომ გამოიწვია ეს უცნაურობა, ამის შემდეგ მივიღებთ კონკრეტულ გადაწყვეტილებებს მათ შორის გაგზავნასთან დაკავშირებით. თორემ ეს რო პრობლემა არ არის, ეს ჩვენმა საზოგადოებამ ძალიან კარგად იცოდეს. Ამ კანონპროექტზე, რომელიც არის უკრაინული, არაერთხელ ითქვა მათ შორის ოპოზიციის მხრიდან და დღესაც მოხდა ამის გამეორება. კანონპროექტი კოპირებული სამართლებრივი აქტი სხვადასხვა ქვეყანაში შეიძლება სხვადასხვა შედეგსო. დღესაც გამეორდა ეს მოსაზრება. რატომ, აი თქვენ ეხლა გვითხარით, რატომ არ იძლევა განსხვავებულ შედეგს ერთი და იგივე კანონპროექტი სხვადასხვა სამართლებრივ სივრცეში? შეგვიძლიათ ეს გითხრათ, ანუ რატომ იმუშავებს მაგალითად ის კანონპროექტი, რომელიც არის უკრაინაში მოწოდებული, ისევე წარმატებით საქართველოს? კი ბატონო, გისმენთ. Ძალიან მარტივად აღვსით ამას, მაგასებად დანაშაულის ტიპი არის და ბუნება არის ერთნაირი საქართველოსშიც, უკრაინაშიც, ევროპის ნებისმიერ ქვეყანაშიც და ასე შემდეგ. Ანუ პრინციპია მთავარი და სისტემა ამას გულისხმობს. ხადია, მთავარი არის პრინციპი რასაკვირველია და დანაშაულის ის ბუნება, ან თქვათ მავნე გავლენის ის ბუნება, რის წინააღმდეგ, რის პრევენციისთვისაც გინდა შენ ამა თუ იმ ინიციატივის მიღება, მათ შორის საკანონმდებლო დონეზე. ამიტომ ეს არის საკ მთავარი, ვინც ამაზე აპელირებს, ის ადამიანები სხვათაშორის, როდესაც უკრაინაში ამ კანონის მიღება ხდებოდა, პირიქით გამოდიოდნენ და პირიქით განსხვავებული პოზიცია ჰქონდათ, რომ ეს კანონი იყო ძალიან პროგრესული კანონი და ისინი ოცნებობდნენ, რომ იგივე კანონი მიეღო საქართველოსაც. ხო, გვახსოვს ჩვენ ეს ყველაფერი და არქივები არ იწვიან მართლაც და ეს ინფორმაცია დევს ხელის გულზე. შესაბამისად, მე ვფიქრობ, როდესაც აი ესეთ საწინააღმდეგო განცხადებებს აკეთებენ ამ რადიკალურ ოპოზიციაში, ამ მხრივ ერთ ისინი აჩვენებენ ორმაგ სტანდარტს და უნდა ახსნან, როდის იყვნენ გულწრფელები, მაშინ როდესაც მოწონდათ ეს კანონი თუ მაშინ როდესაც არ მოწონდათ. და რატომ? იმიტომ რომ აქ სხვაობა ის ხომ არ არის, რომ არ მოწონთ, იმიტომ რომ ოლიგარქი არის ის მავნე პრობლემა, რომელიც ამ პარტიაში და რადიკალურ ოპოზიციაში ბუდობს, ხო? საკუთარ თავებს ხო არ უფრთხილდებიან და ამიტომ ხომ არ მოწოთ. ანუ სახელმწიფო ინტერესებზე დაყრდნობით კი არ იღებენ გადაწყვეტილებებს და პოზიციებს კი არ აჟღერებენ. საკუთარ კეთილდღეობაზე მხოლოდ და მხოლოდ და საკუთარი კეთილდღეობის გათვალისწინებით მოქმედებენ ეს ადამიანები. თორემ ოლიგარქია, არაფორმალური და ჩრდილოვანი მართველობა, რომ რადიკალური ოპოზიციის სახეა,
Amaze, dreis, ce s-a zis, când doiba și arauina Daobski, dar Twiton, am radical opoziția și arauina Gardaobski. Kezera șvili Twiton Ariarebs, Habei șvili Twiton Ariarebs, Melia Twiton Ariarebs, Vașadze, Hoștari, Aseševdek Twiton Ariarebero, oligarhia, Matvis, Sinamdulești, Misarebia. Dar radar ce am isșevdek. S-a zis, când doiba mro obiectul ad Gamuitanus, da sunt Rodisari, Anisini, Gurspelebi. Amaze, cum e meti analizi, Agarșilde, Bahelis, Gurzede, Scolaperi, Matior Magistandartit, Real. Sahets, da, ჩრდილოვანი მართველობის ტიპებს. Ბატონო, რა თქმა უნდა, თემებზეც გადავინოთ, ცოტა ხა ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი მიმდინარეობდა ევროპარლამენტში. ევროკავშირის გაფართოების ახალ სტრატეგიაზე იყო მსჯელობა, ევროკომისარიც გამოდიოდა და ასევე ევროპარლამენტარების განცხადებების მოვისმინეთ. თოლმადგან სანამ შევახებით დამატნეთ საზრებებს. ზოგადად ეს სტრატეგია, რომელზეც განსაკუთრებული აქცენტი კეთდება ბოლო დროს, ჩვენ ევროკომისარი როცა ვსტუმრობდა საქართველოში, მანაც განსაკუთრებული აქცენტი სტორად გაფართოებაზე გააკეთა. Აი შეგიძლიათ გითხრათ ზოგადად პირველ რიგში და შემდეგ უფრო დავა კონკრეტოდ. Რა პერსპექტივას უქმნის ეს ახალი სტრატეგია საქართველოს? Მოდით უფრო ფართოდ შევხედოთ ამ საკითხს, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნისთვის მართლაც უმნიშვნელოვანესი არის ეს ყველაფერი. Am კონკრეტულ დისკუსიას, რაც თითოეული ჩვენთაგანისთვის ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია, წინ უსწრებდა ერთი ასაუცილებლად უნდა გავიხსენოთ ევროპელი სოციალისტების კონგრესი, რომელიც გამართა ბერლინში, სადაც გერმანიის კანცლერმა ახლიდან მოხაზა ევროკავშირის საზღვარი და ეს საზღვარი პირდაპირ ჩვენი ქვეყნის დედაქალაქზე თბილისზე გაიყვანა და ამ კონგრესში აქტიურ მონაწილეობას იღებდა ჩვენი პარტია, პარტიის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძის მონაწილეობით. Ორი უმნიშვნელოვანესი პროცესი, რაც უნდა ვთქვა, საქართველოს პრემიერ-მინისტრის უმაღლესი დონის შეხვედრები, მათ შორის როგორც ჩვენს რეგიონში, იგივე აზერბაიჯანის პრეზიდენტთან, თურქეთის პირველ პირთან და ბოლოს უკვე უნგრეთში, სადაც ახალ ენერგო მატარებლებზე და ენერგო გზებზე იყო ლაპარაკი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია მით უმეტეს უკრაინაში რუსული ბრუტალური აგრესიის ფონზე. Ეს ყველაფერი ნიშნავს იმას, რომ საქართველოს გეოპოლიტიკური როლი დღეს იზრდება მსოფლიოს დონეზე, ევროკავშირის დონეზე და პარტნიორული ურთიერთობები ახალ ეტაპზე გადადის. Ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ გაფართოებაზე საუბარში აქცენტი გაკეთდა არა მარტო იმაზე, ამდენად არის ეს მნიშვნელოვანი იმ ქვეყნებზე, ვინც მოლოდინის რეჟიმში არიან, ანამედ თვითონ ევროკავშირის წევრი ქვეყნებისთვის რომ არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გაჭიანურებული პროცესი აზარალებს ევროკავშირის ამ ქვეყნებში, თავად ევროკავშირის რეპუტაციასაც საერთაშორისო დონეზე და ცხადია მტკივნეულია თითოეული ჩვენთაგანისთვის. Ამ თემაზე სხვა შორის ეს განსაკუთრებულად იყო აქცენტი გაკეთებული ამ თემაზე, აი გაფართოების გადაღლილობაზე, გაჭიანურებაზე, მოლოდინი რომელიც აქვს თითოეულ ქვეყანას, რომელსაც სურს ევროკავშირში გაწევრიანება და ეს პროცესი არის გაჭიანურებული. Ანუ ეს ცვლის გარკვეულ სურათს, სხვა რეალობა იქნება? Რა თქმა უნდა, დღეს იქნება სხვა რეალობა და ამ რეალობაში საქართველოს როლი, მათ შორის ენერგო მატარებლების და სტაბილურობის ფონზე იზრდება. Ამიტომ არის ეს პროცესები ჩვენთვის მნიშვნელოვანი და ამიტომ არის, რომ ეს ყველაფერი ასევე დამსახურება არის არა მხოლოდ იმ უსაფრთხოებისა და სტაბილურობის უზრუნველყოფით, რომელიც ამ ომის ფონზე არის საქართველოში, არამედ ჩვენი ქვეყნის პირველი პირების აქტიური მონაწილეობით, მათ შორის საერთაშორისო ფორმატებში იქნება ეს პრემიერ მინისტრი, პარტიის თავმჯდომარე იქნება ეს პარტიის თავმჯდომარე თუ სხვა, და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ იცოდეს ჩვენმა საზოგადოებამ, იმიტომ რომ ჩვენ ნებისმიერ საერთაშორისო პლატფორმას ვიყენებთ როგორც შესაძლებლობას და აქ ჩვენ პარტიულ ინტერესებზე კი არა, ქვეყნის სახელმწიფოს ეროვნულ ინტერესებზე საუბრობთ და ჩვენი საზრუნავი სწორედ ამ ინტერესების დაცვა განსხვავებით რადიკალური ოპოზიციისგან, სადაც საკუთარი კეთილდღეობის ფასად ქვეყნის დაბრკოლება და უკან დახევაც უღირთ ყოველთვის. Აქ მთავარი არის რა, რომ გაჭიანურების პროცესით ერთადერთი ვინც სარგებლობს და აძლიერებს ჰიბრიდულ ომს ამა თუ იმ ქვეყნებში, ეს არის რუსეთი. ამ პროცესით საქართველოშიც რომ სარგებლობს და ჰიბრიდული ომის სხვადასხვა მეთოდებს იყენებს, სადაც ნებით თუ ნებლიე არიან ჩართულები რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები, ესეც ფაქტია და ჩვენ გვახსოვს მათი სიძულვილის კამპანია, როდესაც პერსპექტივის სტატუსი მოგვენიჭა, ხომ? Ერთ მხარეს იყო შეფასება
დაფასებები რამდენად მნიშვნელოვანი იყო პერსპექტივის სტატუსის მინიჩება მათ შორის ევროპელი ლიდერებისგან და მეორე მხარეს ამათი სიზურვილის კამპანია, რომ ეს იყო თურმე ძალიან ცუდი. ვინ იყო მართალი ამ შემთხვევაში, ვის დაუჯეროთ? დაუჯეროთ ხოშტარიას და მელიას ხაბეიშურს თუ დაუჯეროთ ევროპელ ლიდერებს? ბატონატი, ცოტა დრო დაგჭადა, ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, რადგანაც ჩვენ ასეც სურათს ხედავთ, თავად ევრო სტრუქტურები არიან ამ მიმართულებით, ცოტა სხვა გზავნილებს აგზავნიან აქამდე ჩვენ სხვა გზავნილებს ვისვენ იყო შემთხვევისთვის გაფართოებაზე და სკეპტიკური დამოკიდებულება არსებობდა და ეხა სხვა სურათი მივიღეთ, მაგრამ აქ ისევ რჩება 12 პუნქტის შესრულება, ერთ-ერთი მთავარი ამოცანა ამ ქვეყნებისთვის, მათ შორის საქართველოსთვისაც. ჩვენ პირველი პუნქტის შესრულებაში გვიჭირს, რაც გულისხმობს პოლარიზაციის დაძლევას და ეს თვალხილულია. ფიქრობთ, რომ ამ განცხადებების შემდეგ თუნდაც 12 პუნქტის შესრულება არ შეიძლება გახდეს მაგალითად შემაფერხებელი ბარიერი ამ მიმართულებით? Icita aris, mi-am gândit că ce-am gândit de somelime puncte și suleba, pirueli puncte, gamba, ca vei mi-a mrumat, am holod, comisie pentru șaoba, aris, gada, mscoti, acaris, sogada. Samu șaoba, ce gufebi, comisie, gada, ce-i samu șaoba, ce gufebi, când aș fi pe la mi-ar tulebi, dar la comisie, bi, e sa aris, hazga sa smeli, a ce heba, concretul la pirueli puncte, ჩვენ პოზიცია არის და მე მგონი ამაში ჩვენ და საზოგადოებას ასევე ერთი შეხედულება გვაქვს სინამდვილეში. Ეს რადიკალური ოპოზიცია პოლარიზაციას კი არ აღრმავებს, რადიკალიზაციას აღრმავებს. ისინი რადიკალიზაციას ირჩევენ. აქ ჩვენ არ გვაქვს პოლარიზაციის პრობლემა, ჩვენ გვაქვს რადიკალიზაციის პრობლემა. სამწუხაროდ, რასაკვირველია, ერთ რომელიმე მხარეს სამხრივად რადიკალიზაციის განეიტრალება არ შეუძლია. ამ შემთხვევაში მთავარი არის რა, რომ საქმის კეთებით მოვიპოვოთ უპირატესობა. დღეს 12 პუნქტის ირგვლივ, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს ნიშნავს, რომ ქართული ოცნება საქმის კეთებით ხდება უპირატესი და მოიპოვებს უპირატესობა სხვა ნებისმიერ ოპონენტზე. რა შეეხება ამ რადიკალურ ოპოზიციას, აი იქ რაც ხდება ახლა, ის არის პასუხი იმისა, რომ პირველი პუნქტი სრულფასოვნად სრულდება. Იმიტომ რომ რადიკალურ ოპოზიციაში არის გადატანილი მთლიანად რადიკალიზაციის მუხტი და დღეს ერთმანეთის დაპირისპირების იქით მათ ინტერესი აქ არ გააჩნიათ და ხან ვინ ვის ესხმის თავს, ხან ხერჩართულია, ხან სიტყვიერი შეურაცხყოფით გამოდიან. ერთი სიტყვით ვთქვათ, ეს ყველაფერი რადიკალური ოპოზიციის შიგნით მიმდინარეობს და ცხადია ჩვენ ამ პროაქტიულობით გავაგრძელებთ ისრას ევროინტეგრაციის გზაზე და ჩვენ ჩვენი კონკრეტული საქმეებით მოიპოვებთ უპირატესობას. გმადლობთ, რატი იონათამიშვილი პასუხობდა ჩვენს კითხვებს, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის.